აფხაზეთის მთავრობამ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ სენაკის რაიონში სწრაფ ტესტებს ვატარებთ, საინგალაციო აპარატებია, აი მრავალშვილიან ოჯახს ვურიგებთ და ვაკეთებთ გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაციას. იგივე ჩატარდა ზუგდიდისა და ზუგდის რაიონში ამას წინათ, ხვალ ფოთში გვინდა ჩავატაროთ და მერე ალბათ გადავალთ აჭარის რეგიონში. შეძლების დაგვარად ყველას ვეხმარებით. მიმდინარეობს ჩვენთან აქცია აფხაზეთის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს მიზნობრივი პროგრამის ფარგლებში. უკვე გაიტესტა 50 დევნილი, საბედნიეროდ არავის არ დაუდასტურდა COVID ინფექცია. იმ შემთხვევაში თუ დადასტურდება, ჩვენ გვაქვს ინდივიდუალური პაკეტი დახმარების მედიკამენტების, სადაც გადაეცემათ უარყოფითი ტესტის შემთხვევაში ვთავაზობთ გრიპის ვაქცინაციას. მრავალშვილიანი დედებისთვის გვაქვს ნებულაიზერები გადასაცემად. მსგავსი აქციები გაგრძელდება პერმანენტულად მოთხოვნების შესაბამისად.